იგი უყურე, ეგეთი რაღაცები უნდა გააკეთოს ეთომაშ. ხო, კაი არის ძალიან. მამის მინი აქეთა ბიჭო, ეხლა რომ მოვაეთო, ხო? ცოტა იგრე დაიჭირე თავი, რომ იგრძნოს, რომ ჩვენ უფროსები ვარ და თვითონ კიდე ვინ არის? გაიგე, ბიზნესმა და საქმემ გენაცვალე. ბაკურა ირძალი და მიხოიშვილი არ იცის. რასაა შენ რომ ამბობ? ეთოს როგორ უნდა უფროსო გოგო, არა ცხენია მართლა და მართლა. მერე შენ მე უფროსები აქ და იმას დაიდობი კაი, ეთოს. გამარჯობა. აბა გამარჯობა თანამშრომლები. მოდი აქ დაგანდი ეთო. თანამშრომლებო არა გენაცვალე, ქალბატონო დირექტორო. ჩინი გოგო. არ გინდა ეს ლეგალიების წამოწევა გამიგე? თორე მასე მე აქ ისა ვარ შამოს დამფუძნებელი ვარ გამიგე? ხო. კარგი, მოკლედ მე მაინტერესებს რა მევალებ, არა მე კი ვიცი რაც უნდა გავაკეთო, მაგრამ თქვენ რა გინდათ და რამდენიმე ექნება ხელფასი. ესე იგი, მაცადე. მოკლედ, შენ როგორც სოციმედიის სპეციალისტი, უნდა გადაიღო ლამაზი ფოტოები, კარგი ვიდეოები, ატვირთო ყველა სოციალურ პლატფორმაზე, დააბუსტო და მე კიდე ანალიზი გააკეთო. ეგ გავიგე, მაგრამ თავარი არ გითქვიათ, კაცო, ხელფასი რამდენიმე ექნება. ახლა ხილბასი იმდენი გექნება გამიგე? შენ რომ არ გეწყინოს ეთო გამიგე? და ჩვენ სულ არ გავღარიბდეთ გენაცვალე, ხო? უფრო სწორედ, შენ შეიძლება ცოტა გეწყინო, მაგრამ ჩვენ ნამდვილად არ გავღარიბდებით. აი, მე ხო და მითხარით, ხალხო რამდენიმე ექნება, იქნება ძალიან ამწყინს. მომატების პერსპექტივით კი? ნაკლები პერსპექტივით. ხო, კარგი. ამ ეტაპზე კი ბატონო და მერეზე მერე ვილაპარაკოთ. იმიჯ პერსონად ვისაფიქრობთ? იმიჯ პერსონად? პატიოსანი, შრომელი ადამიანი ვიდე და სოფელი რო იცოდეს, ისეთი ადამიანი ვჭირდება, აბა? აი, პატიოსანი და მშრომელი რო გამოვრიცხოთ, ყოლას იცნობს მთელი სოფელი. თან კიდე უმუშევარია. ო, მართალი ხარ ეთო. თან კიდე შემოვირიგებთ მაგასა. უი, მე გოგო თქვენ საწყენინეთ. აუ, დაიცა და ურეკო ერთი.